ნაკავებაში და ქართლში ორი პირი პასუხისგებაში ყალბი ერთლარიანების გასაღების გამო მისცეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით შიდა ქართლის რეგიონში 2022 წლის დეკემბრიდან მიმდინარე წლის ივლისის პერიოდში სისტემატურად ასაღებდნენ ყალბ ერთლარიან მონეტებს. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ჯამში ამოღებული იქნა 524 ცალი ყალბი ერთლარიანი მონეტა. დანაშაულის სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 10 წლამდე ვადით. საქართველოს ფინანსთა სამინისტრო საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლების მიერ გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ ყალბი ფულის გასაღების ფაქტზე დაკავებული იქნა ორი პირი. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები უკანონო მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით შიდა ქართლის რეგიონში 2022 წლის დეკემბრიდან მიმდინარე წლის ივლისის პერიოდში სისტემატურად ასაღებდნენ ყალბ ერთლარიან მონეტებს. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ჯამში ამოღებული იქნა 524 ცალი ყალბი ერთლარიანი მონეტა. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის მეორე ნაწილით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 7-დან 10 წლამდე ვადით. ტარდება შესაბამისი ღონისძიებები ყალბი მონეტების დამამზადებლებისა და აღნიშნული დანაშაულის ჩამდენის სხვა პირების დადგენა მხილების მიზნით.